ახლა შემდეგ თემაზე გადავდივართ მაგდა გასულკვირას ახალგაზრდა ევროპელი ელჩი საქართველოსთან ნინო გოზალიშვილი აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტის ფარგლებში ახალგაზრდა ელჩების შეხვედრაზე იმყოფებოდა ბრიუსელში შეხვედრის შესახებ სასაუბროთ ახლა ბატონ ნინო ჩაგურთობა Skype-ში სადაც გითხავთ ამ შეხვედრის მნიშვნელობაზე მოგესალმებით ბატონ ნინო გამარჯობა მოგესალმებით პირველ რიგში ძალიან საინტერესოა პროექტის მონაწილე ქვეყნებზე რომ ვისაუბროთ და ზოგადად ამ შეხვედრის მნიშვნელობაზე რომ მოგვიყვეთ მოკლედ. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. დიახ, სწორად ბრძანებით გასული კვირის განმავლობაში იყო აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში ახალგაზრდა ელჩების ახალგაზრდა წარმომადგენლების შეხვედრა. ეს პროგრამა ფარავს როგორც ევროკავშირის წარქვე ქვეყნებს ისე აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს, ანუ ექვს ქვეყანას საქართველოსთან ერთად, უკრაინა, მოლდოვა, ბელორუსი, აზერბაიჯანი, სომხეთი, სომხეთის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ ამ შეხვედრაზე. ამ შეხვედრის მთავარი დანიშნულება, რომ ხაზი რომ გაუსვათ, იყო სწორედ ამ ახალგაზრდების შეხვედრა, მათი იდეების, მათი პერსპექტივების წარმოსახვის, ხედვების გაზიარება ერთმანეთთან. მთავარი დანიშნულება, რასაც ახლა არის კონცენტრირებული აღმოსავლეთ ევროპის პროგრამა, არის სწორედ საკომუნიკაციო პროპაგანდა, ასე ვთქვათ, ჩვენნაირი ქვეყნების, საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანის, თუნდაც უკრაინის შემთხვევაში რუსული პროპაგანდის გაქარწყლება და მასთან პირისპირება ისევ ჩვენი ჩართულობის ხარჯი. ანუ მთავარი თემა იყო შეხვედრის რუსული პროპაგანდაზე საუბარი, როგორც მივხვდი. არა, მთავარი თემა უფრო ფართო იყო, კი, რა თქმა უნდა, ამასაც მოიცავდა ყოველივე ეს, თუმცა მთავარი თემა უფრო ფართო იყო იმ განსხვავებით, თუ როგორ ხედავენ ეს ახალგაზრდები ჩვენ, პრინციპში როგორ ხედავთ ჩვენი ქვეყნისა და ევროკავშირის სამომავლო ურთიერთობებს. შეხვედრის ფარგლებში შეხვედრები იყო უშუალოდ ევროკავშირში მომუშავე ოფიციალურ პირებთან, თუმდაც საგარეო და უსაფრთხოების საკითხების უმაღლეს წარმომადგენელთან, ახალ ბატონ ფედერიკასთანაც იყო შეხვედრა. უშუალოდ ქონდა საშუალება, რომ გვენახა, თუ როგორ მუშაობს ეს სტრუქტურა, როგორ მუშაობენ ბრიუსელში ეს ადამიანები, რომელიც შეიძლება ჩვენთვის შორეულ პერსპექტივად და შორეულ ხედვად ჩანდეს, რამდენად შეიძლება ახლოს იყოს და როგორ შეიძლება ჩვენ ამაში ჩავერთოთ. ჩვენ და, თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის სხვა ახალგაზრდები. ეს საინტერესოა, ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში მთავარი პრიორიტეტები რა იყო, რაც გამოიკვეთა და რომელზეც პირადად შენ ისაუბრე, რა თქმა უნდა. ჩემი გადმოსახედიდან, რაც მე გულწრფელად მჯერა რატომაც ვარ ამისი ნაწილი, არის ის, რომ მიმეჩნია, რომ განათლება და განათლება, რომელიც იწყება ჩემი ასაკიდან და უფრო ადრეც, უნდა გახდეს საქართველოში პრიორიტიზებული საკითხი, რომელიც ნაწილობრივ უკვე არის და რაშიც ევროკავშირის დახმარება ძალიან აშკარაა და ძალიან აშკარად გამოვლინდება. თუნდაც ჩემი გამოცდილების გაზიარება ჩემ თანატოლებთან ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მამოტივირებელია. განათლებასთან ერთად იყო ეკონომიკური საკითხები, სოფლის მეურნეობის საკითხები, გარემოს დაცვის საკითხები, რომელსაც შეეხო დელეგაციის წარმომადგენლები. თუმცა მე რაზეც ძალიან დიდი ყურადღება მინდოდა გამემახვილებინა ამ შეხვედრის ფარგლებში და ასევე იყო მათგან დიდი მზაობა, რომ საქართველოში არა მხოლოდ ევროკავშირის შესახებ, არამედ როგორც თქვა საგარეო პოლიტიკური არჩევანის შესახებ, არამედ უფრო მეტად ევროპულ ღირებულებებზე, რაზეც პრინციპში უნდა იდგეს ჩვენი ქვეყანა, როგორც ისტორიული არჩევანი მისი და მისი ისტორიული არჩევანის დაცვა. პრინციპში აი ეს იყო ეს საკითხები, რაც მეტნაკლებად გავიარე და განვიხილავ. ასევე საინტერესო იყო სხვა ქვეყნის ახალგაზრდებთან შეხვედრა, რამდენად საერთო პრობლემები, რამდენად მსგავსი ხედვები გქონდა და რა შეგვეძლო გაგვეკეთებინა ერთად აი ამ რეგიონის უფრო წინ წამოსაწევად, რასაც კავკასია და რასაც აღმოსავლეთ ევროპა. კი, საინტერესოა სხვა ახალგაზრდების სტიმულირება და мотивация в этом случае, როგორი იყო და რას ეხებოდა, თქვათ, მათი თემები და ემთხოვოდა თუ არა თქვენი ხედვა ამ შემთხვევაში ერთმანეთს. კი ბატონო, რიგ თემებზე ჩვენი ხედვა ერთმანეთს ემთხოვოდა, თუმცა შეიძლება აღინიშნოს, რომ განსხვავებით საქართველოსგან, რომელსაც სასახად შეიძლება არა, მაგრამ აშკარად გამოხატული პოზიტიური დამოკიდებულება და ასე ვთქვათ, იმედიანი დამოკიდებულება აქვს ამ მიმართულებით, იყო სიტუაცია სომხეთის, აზერბაიჯანის ახალგაზრდებიდან ძალიან დიდი შიშის ან სკეპტიკური ფაქტორი, რომელიც შესაძლოა ძალიან საინტერესო იყოს საუბარი, როგორ ახლოს, როგორ ერთ
რეგიონში ვარ და როგორი განსხვავებულია ჩვენი ხედვები და ჩვენი იმედები ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ახალგაზრდების მოტივირებას, რომელიც ასე ვთქვათ, ამ პროექტის და ამ პლატფორმის ერთ-ერთი მთავარი დანიშნულება, ამასთან დაკავშირებით, აი ეს პლატფორმა განახლებადია და თქვენს მაყურებელშიც მოუწოდებდი, რომ თუ მიადევნებენ ამას თვალს, ახალგაზრდებს 15-დან 25 წლამდე შეუძლიათ, რომ ყოველ სექტემბერს, ანუ ყოველწლიურად ახდება ეს პლატფორმა, მიმართონ, ჩაერთონ თავად და საკუთარი წვლილი, საკუთარი იდეები, რომელიც საინტერესო ალბათ, ნინო, როგორ შეიძლება მოხდეს 25 წლამდე ახალგაზრდა ამ მსგავსი ტიპის შეხვედრებში და რა არის მთავარი კრიტერიუმი, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს? დიახ, სწორედ ამას შევეხები. მთავარი კრიტერიუმი არის ის, რომ მიაზრებდეს ზუსტად იმ ღირებულებებს, რომელზეც უნდა რომ საკუთარ ქვეყანაში გაუსვას ხაზი, რაც უნდა რომ წარმოაჩინო საკუთარი ქვეყნიდან და რასაც ევროპულ ღირებულებებს ვეძახით, ხომ ასე? ამისთვის კი სოციალური გვერდები ძალიან აქტიურად მუშაობენ. არსებობს ასეთი აღმოსავლეთ პარტნიორობის გვერდი Neighborhood East, რომელიც მუდმივად განახლებად რეჟიმში თავის ტვიტერის თუ სხვა სოციალური ქსელების ჰაშტაგებს აზიარებს, ანუ ძალიან მარტივია მასზე მიყოლა, თუ კი დაინტერესება არსებობს. აქ შეიძლება აღნიშნო, რომ ჩვენი როგორც ამ პლატფორმის წევრების ერთ-ერთი დანიშნულებაც იყო, რომ გაგვერცელებინა ინფორმაცია ევროკავშირზე და მის ღირებულებებზე და ამ კუთხით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დახმარებით და მის ფარგლებში საინიციატივო ჯგუფი ესტუმრა აჭარის მაღალმთიან რეგიონს და მაისსა და ივნისის თვეში ასეთი შეხვედრები გვქონდა, სამკვირიანი შეხვედრები ახალგაზრდებთან, სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით და მას შემდეგ იმხელა ინტერესი და იმხელა მოტივაცია წამოვიდა, რომ მივხვდით, რომ ამას სჭირდება უბრალოდ ბიძგი და უბრალოდ დახმარება და შემდეგ მათგან დაინტერესება ძალიან მაღალია. დინო, საინტერესოა, იმედოვნებთ, რომ ასეთი პროექტები გაგრძელდება სხვა რეგიონებში, თავად ჩვენი ჩართულობით და ამისთვის მზაობა ნამდვილად არის მაღალი, როგორც ეს გამოჩნდა. დინო, ბოლო კითხვასაც დაგისმევთ, საინტერესოა იმ გამოცდილების ფონზე, რაც მიიღეთ და იმ, ესე ვთქვათ, ინფორმაციულობის გაზრდის ფონზე, როგორია თქვენი აზრით საქართველოს ახალგაზრდული პოლიტიკის ადგილი მსოფლიო პოლიტიკის რუკაზე? ძალიან კარგი კითხვა, მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ რაც ჩემი შთაბეჭდილება იყო ამ შეხვედრის შემდეგ და რაც მივხვდი, არის ის, რომ ძალიან დიდი აქცენტი კეთდება სწორედ ახალგაზრდებს და ძალიან დიდი პერსპექტივები ხელშეწყობა არის ამ კუთხით, რომ ახალგაზრდული ძალა მით უმეტეს ჩვენნაირ ქვეყნებს პროექტის განვითარების მხოლოდ მიაჩნიათ, რომ ახალგაზრდების როლი და ჩართულობა უნდა იყოს მაღალ დონეზე და ამის ხელშეწყობა ძალიან მაღალია. სწორედ ამიტომ ვთქვი, რომ აი ასეთი შანსები, რომელიც გვეძლება ჩვენნაირ პატარა ქვეყნებს, უნდა შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ ძალიან კარგად და შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ, იმიტომ რომ ახალგაზრდული ხმა, ასე ვთქვათ, არ არის დაკარგული და პოებს თავის მხარდაჭერას თუნდაც ევროკავშირის დონეზე. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოგბაძავთ თქვენ და თქვენსავით ჩაირთვება ჩვენი ქვეყნის სახელის გატანაში ევროპაში. რა თქმა უნდა, მადლობა თქვენ, რომ იყენებთ ძალიან აქტიურად ამ შანსს და იმედი მაქვს, რომ ძალიან, ესე ვთქვათ, პოზიტიური შედეგების მომტანი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის თქვენი ვიზიტი ბრიუსელში. ნინო გოზალიშვილი, საქართველოს. მადლობა. დიახ. დამატებით.